მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ორაკული დევიანტური მთვარის სერიიდან. ასე თემაზე, როგორ ხედავს ორაკული თქვენს წარსულს, თქვენს აწყოს, თქვენს მომავალს, სად არის ბედნიერება და უშად გაჩერებული, რატომ იგვიანებს, ან რა შანსები გაქვთ გაშვებული ხელიდან და ასე შემდეგ. წარსულშიც დაუშვათ ბედნიერება როგორ გამოიყენეთ, როგორ გამოიყენეთ, ხო შეიძლება რომ დაუშვათ ის ბედნიერება განსაცდელად ექცეს ადამიანს. აი ვნახოთ, აბა ვნახოთ, შევხედოთ როგორი წარსული ქონდათ, როგორი აწყო გაქვთ, როგორი მომავალი გექნებათ. ვნახოთ, შევხედოთ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვენი წარსული. ახლა ესე გავაკეთოთ, ნახეთ, აი ესეთი სქემა იქნება წარსული, ანუ აი ესე. წარსული, აწმყო და მომავალი. აი ესე გავაკეთოთ. წარსული. სამ-სამ არკანს ამოვიღებ. როგორი წარსული ქონდათ? ნახოთ. აწმყო. Da, mama vali. Darchit videos bolomde, vizats zainteresebs am sakitxze saubari, sheliba sakutari tavi amoitsnot tken. Ai ese. Tsarsuli, atspo da mama vali. Da vizqot. Წარსული, როგორ ხედავთ თქვენს წარსულს, იმ ბედნიერებას, იმ განსაცდელს, იმ სულიერ ტკივილს, იმ სიხარულებს, როგორ ხედავთ? აბა ნახოთ, ერთი, ვინც ახლა მიყურებს მე, ეს არის მისთვის, ვისაც დაინტერესდება აი ამ დასათაურებით, თქვენი წარსული, აწყო და მომავალი. ნახოთ, გამოვატრიალე. აჰა, და ამოვიდა კიდევაც წარსული არგანი, ექვსიანის თასები. Წარსულში იყო მარცხი, აი ნახეთ, ამოვიდა 13 არკანი, რაღაცა რო დასრულდა, ძალიან მტკივნეული. ძალიან მტკივნეული განსაცდელების წინაშე დამდგარ ხართ თქვენ წარსულში. ადამიანს ზურგი აქვს შექცეული, გადის თქვენგან ბედნიერება და გიტოვებთ დარდს. Არ არის გამორიცხული რომ ბავშვიც დაგჩათ მისგან, ეს ერთი მნიშვნელობა, მეორე მნიშვნელობა. Არ არის გამორიცხული რომ შეგაყვარათ თავი და ეს სინანული დაგიტოვათ, ესეც შეიძლება. მოკლედ ამოვიდა აი ესეთი კარტები. ქონდათ იმედი რომ რაღაცას მიაღწევთ ამ ურთიერთობაში, ან სიტუაციასთან დაკავშირებით, სიტუაცია ისე განვითარდებოდა რომ გეგონათ ყველაფერი ბედნიერად გაგრძელდებოდა, უფრო სწორად გაგრძელდებოდა, კი არა, გაგრძელდებოდა, ბედნიერად დაგვირგვინდებოდა. Magram ar mohta ise rogorc tken gindodat ak chans tsarsulis argani qolaperi damtavda ai daushat ai is konkretuli situatsia an konkretuli urtiertoba no ekh danachens tken miqhtebit razedats aris saubari da ai es romlis imedits konda ro unda gagzelebuli qo ragatsa ai ese sheileba itkos ro shuagzashi gacherda vnakhot aba gargoltsila tsarsulze dgas tveni momavali. Ეხლა ვნახოთ, ამას რა აწმყო მოყვება. აწმყო, აწყო არის ეხლანდელი დრო, ხო? ცხრიანის ხმლები ამოვიდა. უფრო სწორად ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ოთხიანის კვერთხები ამოვიდა და ცხრიანის მონეტები. აწყოში. აწყოში შედარებით შვიდი სიტუაცია. ცხრიანის კვერთხები, ნახეთ ეხლა რა ხდება. Თქვენ ეხლა იმყოფებით ისეთ სიტუაციაში, რომლის მიმართაც თქვენ რაღაცნაირად უკანიხევთ. უკანიხევთ და ეს ყველაფერი არის რისი დამსახურება, იცით? წარსულის წარე გამოცდილებების დამსახურება. როცა ადამიანი, ასე ვთქვათ, აცრილია უკვე ძალიან ისეთ მტკივნეულ სიტუაციებზე, რომელიც მოხდა თქვენ ცხოვრებაში. გული გადკინათ, დაგაფიქრათ, ცრემლი გადინათ, ასე ვთქვათ, და ეხლა უკვე აწყოში თქვენ რაღაცნაირად კიდევ გონიათ რომ ისე მოხდება და ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ ნაბიჯის გადადგმას ჩვენოთ აი
ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ. ცხრიანის კვერთხები ეს არის უკან დახევა. Ადამიანი რო ხედავს აღასა პერსპექტივას და თუნდაც კარგად გეჩვენებოდეთ, ხო, მაინც იხევთ უკვე უკან, იმიტომ რომ შეშინებული ხართ, რომ აი თუ ისე ვისე მოხდეს. Arada არ გინდათ რომ იგივე განმეორდეს, რატომ ვის უნდა ცრემლები და ვის უნდა ნერვიულობა, ხო ესეა. Აი ესეთი სიტუაცია. Situația romlis mimartas tken ukan ikhert arada am etapse ai amjerat es ari tkeni tkeni variantia sul tqoilat ikhert ukan magram es ari tkeni tsarmosakhva rom ar ikneba ise rogos tken gindat da itit ra dazatsqishive uke apuchebt tken ai am fikrebit apuchebt situatsias imitro fikrs aks zalyan didi zala როგორც ვფიქრობთ, როგორც ვთქვათ განწყობილი ამა თუ იმ სიტუაციის მიმართ, ხო, იმას ვღებულობთ. ვიზუალიზაცია ეს არის ძალიან მოშნი, როგორ გითხრათ, ძალიან მაგარი ტექნიკა, რომელთაც ადამიანებს შეგვიძლია რომ დავგეგმოთ ჩვენი მომავალი. სიტუაცია ვაქციოთ ისეთნაირად, როგორც ჩვენ გვინდა, ჩვენი ინტერესების მიხედვით მოვაქციოთ სიტუაციები. ვიზუალიზაცია ძალიან ძალიან ისეთი ტექნიკა, რომ ეს ყველამ უნდა იცოდეს და ყველამ უნდა შეითავისოს, გაითავისოს. ხო, აქ ჩანს კიდევ ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები ეს კარგი რამეა სხვათა შორის. Მაგრამ ნახეთ, ცხრიანის მონეტები ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს, გადასარევად კარგი სამსახური, ყველაფერი, ფინანსები, მაგრამ პირად საკითხებში გულნაკლული ხართ. Pirat საკითხებში ყველაფერი ისე ვერ მიდის, როგორც თქვენ გულს გაეხარდება. Შეგიძლიათ დაუშვათ პარტნიორი, დაიმორჩილოთ, ასე ვთქვათ, ჯიბეში ჩაისვათ რა, აი ყველანაირად თქვენ ჭკუაზე წამოიყვანოთ, მაგრამ იცით რა არის, ესეც მოსაწყენია. Თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი. Შეგიძლიათ რომ პარტნიორი თქვენ ჭკუაზე წამოიყვანოთ. აი ესეთი სიტუაცია. Ნახოთ აბა მეოთხე კიდევ ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები მივიღეთ აქ. ოთხიანის კვერთხები ეს არის როგორ რაღაცა, იცით, სურვილის ასრულება ჩანს, მაგრამ რა ვუყოთ ჩვენ ამ სურვილს, კი ბატონო, ადვილად მიღწევადია თითქოს აი ეს რაღაცა, თქვენი ჩანაფიქრი. Მაგრამ რაც უფრო ადვილად მიღწევადია, ხო, მით უფრო ადვილად ჩამოსაშლელია, გესმით? Არ არის სიმყარე, გესმით? Სიმყარე აგლია ამ სიტუაციას, თუმცა მიაღწევთ თქვენსას, მაგრამ სიმყარე, რაღაც მყარი ნიადაგი, მყარი სიტუაცია ხო უნდა გააჩნდეს რაღაც ჩანაფიქრს, ხო? ესევე აი დაუშვათ ნახეთ, როგორ არის საძირკველი ხო სჭირდება, სახლს თუ აშენებთ ეგრევე მიწაზე, ის სახლი ვერ გაძლებს თითქოს დაინგრება, ამიტომ სახლს სჭირდება რაღაც თავის გარკვეული საფუძველი, საძირკველი, რასაც ეძახით საძირკველს. Ai, akats chans eseti situatsia. Advilat aghtsert ragatsas, advilat, ragats zedapirulat, ai ise zalyan strafat, magram sadzirkveli da saputsveli aklia. Tkuin ragatsa chanapiks. Ase rom sheileba advilat miqtseuli, advilat chamoishalos. Momavali, nakhot ekhla momavalze. Momavali rogori chans. Momavali rogori chans. Ak chans merve argani. Merve arcani are să facă ce tip situație am avut istoricul. Situația roșie a damiani picrup să facă rogor movicse. Rogor movicse că n-a bici gădavt că și somar da ușa. Vertet n-a bici vert că avut imitorom. Ai imitorul am izgamo. Și ce bizgamo? Ce borgeli hart? Ce borgeli hart? Tarsul izgamo. Acum tvarea. Tvare simbolul tarsulis. Zustat ai țarsulia romelis tkven gabrkolebt, romelis es țarsulia zustat romelis tkven giketavt ai ise rogor gitva tsnobierebis gzas rom ai ek nabiji ar unda shevdga, ak nabiji ar unda shevdga, es nabiji ar unda gadavdga da khart shegorgeli. Aricit rogor moiktset. Aha, sakmets nakhet ekhla ra shraxteba, gamovida kidev me 15 arkani demoni. Demon didi tsunebebis tsinashe dadgebit. Ძალიან საინტერესოა აი ეს არგანი, იმიტომ რომ თქვენ რომელიც გარკვეული გამოცდილება გაქვთ უკვე გამოვლილი და აი აქ აწყოში ჩანს კიდევაც რომ ნაბიჯს არ დგავთ სიტუაცია რაღაცა ისეთი, იმიტომ რომ ფრთხილობთ, ხო, მაგრამ საქმეზე რომ იდგება, თქვენ მაინც იჩენთ რაღაცას ისუსტეს. მაინც იჩენთ სისუსტეს, მაინც.
Ხოდა აი სისუსტე, იცით რა არის? თქოს შეიძლება ბუნებრივიც არის, ნუ რა თქმა უნდა, რადგანაც სამყარომ დაუშვა, ესე იგი ეს არის ბუნებრივი. სამყარო მოკლედ გაგვირდებათ თქვენ. ძალიან ბევრნაირ გამოცდას გიტარებთ სამყარო. Aba am gamustas ogor chaabarib, aba im gamustas ogor chaabarib, aba imas, rogor pikrobt tken am gamotsdebs, ra nishanze abarebt. Rogor pikrobt, chemi azrit tken am gamotsdebs. Nu mtlat ekhla martskhits ar chans arsat, martskhamde ar miqvalt sakme. Srul martskhamde. Magram, nu ai acasă șanse să tiri alte tuneba, ai și el băiat cu sus echlat gadi hart cu un, unde mama valși, sul ragat achul mama valși cu un gadi hart, ragat ai set zilean matstur situația și agamotin de bit, matstur situația și, ac șanse idev xmlebis dedopali șanse cu sus, xmlebis dedopali. Ხმლების დედოფალი, რას უნდა აკეთებდეს აქ და რას უნდა ნიშნავდეს? ხმლების დედოფალი ზოგადად არის ქალბატონი, რომელიც უკმაყოფილოა თავისი პირადი ცხოვრების, თავისი ცხოვრების საერთოდ, თავისი ბედის. ხო და აქ აშავებს ეს ქალიცით, იმიტომ რომ მას ავიწყდება, რომ სამყარო ჩვენ გვიგზავნის გაკვეთილებს, გამოცდებს, ხო, გაკვეთილებს გამოცდების სახით. Ხო და აქ ეს ქალი უბედურად მიაჩნია თავისი თავი, რომ არ უმართლებს იმაში, ამაში, იმაში, ამაში, ოჯახში, საყვარელში, ქმარში, შვილში და ასე შემდეგ, ჯანმრთელობითაც და ასე შემდეგ და აი ასეთი განწყობით ეს ადამიანი კიდევ უფრო იმძიმებს საქმეს. Მე არ ვიცი ხოლმე ეს თქვენ ხართ, თქვენ ამოიცნობთ ამის ადგილას თქვენს თავს, რა ვიცი. Მოკლედ ეს ქალი ძალიან მცდარი აზრებით არის. Ამ აზრებით ისქმნის თავის ხვალინდელ დღეს. Და როგორ ფიქრობთ ახლა, როგორი რეჟისორია ეს თავისი ცხოვრების ეს ქალბატონი? Მე არ ვიცი ვინ არის ეს ქალი თქვენ ცხოვრებაში ჩანს. Თქვენ? Არა, თქვენ არ ხართ ეს. Თქვენ არ ხართ ეს. Ეს არის ქალბატონი, რომელსაც არავინ არ ყავს ირგვლივ და სხვათა შორის გაგვირდებათ. გაგვირდებათ თქვენ ეს ქალბატონი. Საკმაოდ მოწყენილია, საკმაოდ უკმაყოფილოა. Საკმაოდ უკმაყოფილოა და თითქოს რაღაც ინტუიციურად გიგზავნით რაღაცა სიტუაციებს, რომ რაღაცას მიხვდეთ. Თვითონ ვერა, ვერ გეუბნებათ თვითონ. Აი რაღაცა ქვეცნობიერად, აი ესეთნაირად გიგზავნით რაღაცა სიტუაციებს, ამბებს, ინფორმაციას, ну რაღაცას მიხვდეთ. Და აი ამ ინფორმაციებმა თქვენ გაგიხსნათ გზა. Ესეც შეიძლება. Აბა ვნახოთ, ეს ქალბატონი და თქვენი ცხოვრება, რა საერთო აქვს ამ ქალბატონს? კი ბატონო, ეს ქალბატონი არის ცხოვრება გამოცდილი ადამიანი. Da, ai nahet, ცხოვრება გამოცდილი ადამიანი, ეს არის მეცხრე არკანი. Უკვე დაბრძენებული ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა ცხო გარკვეული გამოცდილებები და ასე შემდეგ და ეძებს გზას. Გზას ეძებს თქვენთვის, ვითომ? Იმიტომ რაღაცა საერთო აქვს ამ ქალბატონს თქვენთან. Აი ამ ქალს. Რაღაცა გზას ეძებს, არ ვიცი, ლოცვების გზით. Რა საშუალებებით, ქვეცნობიერად, მენტალურად, ნათელხილვით, რამე უნარი აქვს თუ რა ხდება, არ ვიცი. Აბა შევხედოთ ერთი მომავალში, სად არის თქვენი ბედნიერება. მომავალში, აქ ამოვიდა იმპერატორი. იმპერატორი კაცი ამოვიდა ჩემოკარგებო აქ თქვენ ცხოვრებაში. ეს ადამიანი თქვენ გაკვირდებათ. Ეს პიროვნება არის ავტორიტეტი. აი როგორც აი საბატიმროში რომ არიან ხოლმე ავტორიტეტები და რო ეკითხებიან რაღაცას, დაბალი ფენის საფეხურისა პატიმრები, ან ავტორიტეტია, ან საკანონმდებლო ორგანოში ნუ რაღაცა ფიგურა, ან ხელმძღვანელი, ან დირექტორი, ნუ რაღაც აი ესეთი ფორმაცაცია. Პიროვნება რომელიც თქვენ გაგვირდებათ და სხვათა შორის ისეთ პოზიციას დაიკავებს ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომ
რაღაც გარკვეული სიტყვის უფლებაც კი ექნება და თქვენ შეიძლება დაემორჩილოთ კიდევაც მას. Ცოტა რიდიც გექნებათ, ცოტა შიშიც გექნებათ. ახლა შიში როგორ ახლა ცემატყების არ არის ეს კაცი ისეთი რომ ცემატყებაზე გადავიდეს და უფრო როგორი ტიპია, იცით? Ai ისეთი სიტყვა აქვს რომ ვერ გადაუხვალთ მის სიტყვას. Ადვილად დაგიმორჩილებთ აი ეს ადამიანი. Ეს არის იმპერატორი. Ძლევამოსილი რაღაცა ძალის პატრონია. Ai კომპეტენტური რომ unde dai kit hot ragața, ragața. Agritui masa cu stau ragața, dați-vă. Dați-vă ca cu ragaț samparodan. An samparodan, an materialul samparodan. Cosmiuri samparodan ara. Upro materialul samparodan, cu dați-vă. Aba vnahot, vnahot esa damian, itu în scorobași, da misi, misiat, kventan imartebași. Esa damian, itu în scorobași. Am avut rogos fortuna. Როგორც ბედი ისე ამოდის. Ბედი, დაბა ვნახოთ, ბედთან დაკავშირებით, ჩავეკითხოთ, ჩავეკითხოთ ბედთან დაკავშირებით. Მზად ხართ თქვენ მიიღოთ ძალიან ისეთი გადამწყვეტი პასუხები. Რამდენითაც ტაროს შეუძლია ადამიანების დაპროგრამება. Თუ თქვენ ამის იმედი არ გაქვთ, რომ საკუთარი თავი არ დაუპროგრამოთ ტაროს, არ დაპროგრამდეთ, მაშინ გირჩევნიათ, რომ გახვიდეთ და შეწყვიტოთ ყურება. Შემდეგი შეკითხვა არის რამდენად დაიმორჩილებით თქვენ ამ პიროვნებას და რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი. Აბა ვნახოთ. Აქ ჩანს ფორტუნა, ბედი და ვნახოთ ეს ბედი საით დატრიალდება თქვენთვის წაღმა თუ უკუღმა. Ვნახოთ რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ. Რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ. Აქ ამოვიდა ცხრიანის თასები. Materialul care te-l trebuie, kidev gargim, șidobiani gardia, dar perisua. Esari, materialul care te-l trebuie, pirovneba romelic, aris carieristi, upropi crops finanseze, upropi crops finansul care te-l trebuie, materialul care te-l trebuie, mokletai zvari aricis. Meti da meti surs. Meti da meti. Argma copilde, baicit, solundai carieristi, namdulic carieristi. Ho, nu, ese tip pirovneba, da, ehla, es ramdina timok medeps tkvense, esuke, tkveni gata sa tkvetia, ramdina tmisahebi, ese tip pirovneba tkventuis. Vnahot aba shemdeg, rogor khedavt tkven, ai shemdeg shegit, ho, ehos ese tip, rogor khedavt samparo, rogor khedavt taro, tkven am pirovneba san ertat, nahot vinaiden amovida es pirovneba tkventan. Când s-ar moitkinet, am ochoidit, o fost imperatorul Kali, Sasaulia. Sasaulia. Când am ochoidit, gverdi, gverdi, imperatorul de imperatorul Kali. Ai, tașuași, fortuna, bedi. Ce s-au propt, oria Damianis, bedze. Peri persa, matlih, merța, o amascuia zustat. Შეიძლება ვიღაცებს გეცნოთ ეს ინფორმაცია და უკვე იმყოფებით ამ სიტუაციაში და ნახეთ ესე იგი აქ არის ესეთი სიტუაცია იმდენად გავხართ ერთმანეთს რომ აი ეს მსგავსებაც კი ერთგვარი ბარიერია რო იცოდეთ თქვენ შორის ერთგვარი ბარიერი იმიტომ რომ ზურგშექცევით გახართ ნახეთ ასე რომ ყოფილიყო Ai ase. Ase rom copilul o sva sakmia. Tkvenc aketi urebit, ezec aketi ureba. Magra. Magra mengoni mondomebit sheidzleba rom ai ase caiqvanot situatsia. Imito ro fortuna amovida ase mshvidobianat, fortunasan dakavshirebit amovida tskhrianis tasebi. Tskhrianis tasebi. Ეს არის ურთიერთობა, რომელიც მე მგონი დაეფუძნება რას იცით, მატერიალურ კეთილდღეობას უფრო მეტად, მე მგონი. Აი რაღაცა მშვიდობიანი, მატერიალური, კარიერული, ანუ რაღაცა ისეთი საერთო ინტერესები და ასე შემდეგ. Ორივე შემდგარი პიროვნება ჩანს, აქ არ არის არც ერთი პარჟი და ასე შემდეგ. Ორივე არის ჩამოყალიბებული ადამიანი, ზრდასრული ადამიანი, სერიოზული ფიქრებით, სერიოზული აზრებით.
Nu, răgăt, ai zis informația, am avut de ce mă gărgă, da, mi-ați scidevți, avi gătchei, ai zis informația, răs mă mă cădă, Patrick Valensas, oracul mă. Didi mă dobă, rom, iqalit, șem tăin, ertat, didi mă dobă, gamu gătit, cu niște tăbești, ideva videoz, că mă dă like-et, mă uțonet, titolul, cu niște mă uțone, baris, țălimiș, nu, vani, cem tuist, cu niște, arosuzet, aros arhist, armatepa, gamitare, bistuist. Rachie, heba, mă trisați, mă vei surubat personalul, rat, aros, pașla, șegeț, liat, tami, decot, Hutiți hrățhra, huti șvidi șvidi, sami ochi sami, vime ure, hutiți hrățhra, huti șvidi șvidi, sami ochi sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și șegite da mi recot, da, da, tot ca trosat, da, când tu scav șalot, da, rot, când sau șegit hrepset, când nivet chartul lovit. Am informații, când nivet nivet capt hilebuli, anu șei iarahe buli. Minda gisurot, ceam telul, pe etnire, pe cargat, ochnada, hutișeți, nu conotet. Am avut și-a mai grande.